მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ პირველი გაკვეთილი ამ წლის და მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით სასკოლო ლიტერატურის გვერდზე, რომელიც არის ძალიან ისეთი ყველაზე დიდი ნაწილი საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის განათლების საგანმანათლებლო პლატფორმის. ის რის წარმოდგენაც დღეს მინდა განსხვავებული ფორმატისა, ვიდრე დანარჩენი ჩვენი გაცეფლებული თუ განთავსებული ლიტერატურა, მას თავის მიზეზები აქვს, თუმცა დღეს არ დავასახელებ, დღეს მინდა მხოლოდ გაჩვენოთ, თუ როგორ ფორმატში იქნება აი აბოთვილილი, ამასაც გრძელი სათაურია და მოდი ახლა ამას დღეს მე მომათქვენოთ, აი აქ ვნახოთ. მოდი შევიდეთ სათაურებში და აეწერი აბ. Ну, რა თქმა უნდა, სრულ სახელით იქნება და აი ესეც სახელით. წამბაიც მისადან ეტარის აბოის მეგონი ასია. ეს როგორც ხედავთ, ორი ნაწილისგან შედგება. ეს არის ტექსტი, რომელიც სწორად არის ტექსტი და მეორე არის ლექსიკონი. თუ შევალთ აქ შესავალში, ჩვენ გადავალთ კიდე ერთ რესურსზე, ეროვნული ბიბლიოთეკის, თუმცა თქვია სასკოლო ლექსიკონთა ერთიანი ბაზა და აი ჩვენ სული ტექსტი იქნება განმარტებებით აქ. შეგვიძლია დავაჭიროთ უფალსა, იქნება განმარტება და იქნება რა თქმა უნდა გაგრძელდება შემდეგ ტექსტს გავაგრძელებთ. ასეთი ამბავია ჩვენს თავს რომ იტყვიან, ასე შეგვიძლია ნახოთ შესავალი, ასე შეგვიძლია, მაგრამ და ასე შემდეგ. შეგონი არის ლექსიკონი. აი მაგათ თუ დავაჭიროთ ხელი იქნება არა, რას ნიშნავს ახლა არა თუ მხოლოდ ჩემ და მარტო ისა საძებელ არს მენა მარტო ძალიან მომიხდა სიმართლე გიტრა და დავტოვებ ბუნებრივი ახაც იგივე ვარიანტია დააჭერთ ხელს და გარკვე თქვენ ანუ გიწოდეთ თქვენ ნიშნავს და ამ შემდეგ თქვენ შეგვიძლია პირდაპირ დაბრუნდეთ ლექსიკონში მე შემდეგ შეგვიძლია ჩავკეცოთ და შემდეგ იგივე ამბავი იქნება მე მგონი არ არის ცუდი ვერსია, ახლა ამ ეტაპზე სხვა ვარიანტი გითხარით, რომ არ მაქვს, რაც არის ესა, გისურვებთ წარმოთებებს და თურმე შეიძლება იქნება ძათავად, რა თქმა უნდა, ესე პიესები არ იქნება ასე სერვერზე რომ იქნება, ამჯერად რომ იქნება სრულად გახართულებული და ბევრამ კიდევ იქნება სხვანაირი. ნახე შეიძლება იყოს ლექსიკონებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს მოდით ამით დაკმაყოფილი და ახლა ჩავკეცოთ ყველაფერი. ახوارჯობია მართლა წამებაზნანეთნარესი დავწეროთ ტექსტი და ესე ვაჩვენოთ ჩვენს მომხმარებელს ძალიან დიდი მადლობა ხალხო